საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები დღეს 1000-ის მორიგ შეხვედრას ესპანეთის ეროვნული გუნდის წინააღმდეგ გამართავს. მატჩი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე 1 საათში დაიწყება. 2013 წლის 1000-ის გათამაშებაში ბოჭღალოსნებმა ჩატარებული 3 შეხვედრიდან 3-ვე მოიგეს. დღევანდელ შეხვედრაში ნაკრების შემადგენლობაში ბოლო მატჩს ჩაატარებს საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების კაპიტანი ირაკლი აბუსერიძე. მან ნაკრების მაისურით 85 შეხვედრა ჩაატარა საერთო ჯამში. აბუსერიძე 1000-ის 5 გზის გამარჯვებულია. ორდიდან შევიკრიბეთ ამ მატჩისთვის მომზადები ძალიან სერიოზულად. ეს არის მსოფლიო თასის საკვალიფიკაციო მატჩი და გულგრილად არავინ არ უდგება ამ თამაშს. ირაკლი აბუსერიძეს რაც შეეხება, თავიც ეს არის ძალიან დამსახურებული მორაგბე, რომელსაც ეკუთვნის გულშემატკივარის მხრიდან ალბათ მაქსიმალურად ხარდაჭერა, გულთბილი გაცილება. მოუწოდებ ყველას, რომ მრავლად მოვიდეს ლოკომოტივის სტადიონზე, მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე და ერთად ყველამ რაღაცა საზეიმო განწყობილება შევქმნათ.